აფხაზეთი საქართველო 1999 წლის აპრილში თბილისში მთავრობის სასახლის წინ ასეთი ლოზუნგით დაიწყო მრავალათასიანი მიტინგები. შემდეგ ლოზუნგი საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით შეიცვალა. ამ მოთხოვნას საბჭოთა ხელისუფლებამ დასჯით უპასუხა. 1999 წლის 9 აპრილს ღამის 3-დან 6 საათამდე რუსულმა ჯარებმა მთავრობის სასახლის წინ შეკრებილი მშვიდობიანი მომიტინგეები ალესილი ნიჩბებით და მომწავლელი აირის გამოყენებით დაერბიეს, გადაარბიეს, გარდაიცვალა 21 ადამიანი. ვინც მოასწრო თავის გადარჩენა, იმან ქაშვეთის ეკლესია შეაფარა თავი, სუსტად იმიეზოში ვდგავართ ახლა ჩვენ. ამ სისასტიკემ ხალხი არათუ დააშინა, არამედ კიდევ უფრო გამოაფხიზლა და საბრძოლველად დარაზმა. 1990 წლის 28 ოქტომბერს საქართველოს სინამდვილეში პირველი მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდა. გაიმარჯვა პარტიამ რგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო, რომელსაც ზვიად გამსახურდია ხელმძღვანელობდა. 1991 წლის 31 მარტს საქართველოს ახალ არჩეულმა მთავრობამ ჩაატარა რეფერენდუმი. შემდეგი კითხვით: ქსურთ თუ არა დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრება? რეფერენდუმის მონაწილე საქართველოს მოსახლეობის 98.8%-მა განურჩევლად ეროვნების ხმამისმა თავისუფლებას. იმავე წლის 9 აპრილს საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ამასობაში საბჭოთა ბანაკი კიდევ უფრო დასუსტდა. 1991 წლის 21 დეკემბერს დილის 12 საათზე საბჭოთა კავშირის უმაღლესმა ხელისუფლებამ ბელორუსიის ქალაქ ბელოჟბეჟოში თვით დაშლა გამოაცხადა. ასეთი სისხლიანი წელი არავის არ ახსოვს. ასე დაიშალა საბჭოთა კავშირიც. დამდე გაღდგომას გილოცავთ. რავალ დაესწარი, ღმერთი გვარავდეთ. ღმერთმა გაგახაროთ. ამინ.